საღამოში დობისა, დღეიდან 4 შაბათ საღამოს, ასევე 5 შაბათ საღამოს თქვენ ნახავთ იმედის ეთერში 23 საათზე ღია ეთერს, რომელსაც იმედის ჟურნალისტები წარმოგიდგენთ. მე ვარ ირაკლი ჩიხლაძე და ჩემთან ერთად დაძაბულ დღეს შეაჯამებენ თაკო მერაბიშვილი, ნინო არღლიანი და შორენა ხვიჩია. საკმაოდ რთული ვითარება ქვეყანაში და მსოფლიოში, რაც უკავშირდება კორონავირუსს და თითქმის ყველა თემა ამან მიჩქმალა, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ და გავითვალისწინებთ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციას, რომ რაც შეიძლება მშვიდად მივიტანოთ მაყურებლამდე ინფორმაცია, რომელიც ეხება კორონავირუსს, თქვენ კი გაქვთ რჩევა, რომ დღეს ორჯერ მიიღეთ ინფორმაცია, რომელიც ეხება კორონავირუსს, იკვებეთ ჯანსაღად, ივარჯისეთ და რაც შეიძლება ნაკლები სტრესი უნდა გქონდეთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებლად ყველაფერი კარგად იქნება. რაც შეეხება ზოგად სურათს, ალბათ საინტერესოა დღის ბოლოს რა მონაცემები გვაქვს, ვითარება არის ასეთი: 213,541 ინფიცირებულია მსოფლიოს მასშტაბით, აი ყველა იმ ქვეყნის მასშტაბით, სადაც ფიქსირდება კორონავირუსი. არ გვაქვს სახარბიელო მდგომარეობა, გარდაცვლილთა რიცხვი არის შემდეგი: 8790, ეს არის ბოლო მონაცემები, რომელიც ცოტა ხნის წინ განახლდა, მაგრამ ყველაფერი მაინც კარგად იქნება. საინტერესოა რა ხდება საქართველოში. 2 საათის წინაც კი შენიდექი ინფექციურ საავადმყოფოსთან და ქრონიკის მაყურებელი ელოდებოდა, ეტყოდი თუ არა, რომ გაიზარდა ინფიცირებულთა რაოდენობა. ახლა უკვე ჩვენს მაყურებელს ვეთქვი ირაკლი, რომ ინფიცირებულთა რაოდენობა საბედნიეროდ დღეს დილით 4-ით გაიზარდა და ამის შემდეგ ეს ფაქტი აღარ დამდგარა დღის წესრიგში. დავიწყოთ კარგი ამბით, მეოთხეული გადაცემა ჯერ ჩვენს ქვეყანაში არ ფიქსირდება. კარგი ამბავია ისიც, რომ მალე გვეყოლება მეორე გამოჯანმრთელებული, ამას ელოდებიან მედიკოსებიც, ველოდებით მათ შორის ჩვენც. რაც შეეხება ზოგად მდგომარეობას პაციენტებთან მიმართებაში, სამწუხაროდ 2 პაციენტის მდგომარეობა შედარებით მძიმეა, ვინაიდან ვირუსს ახლავს ქრონიკული დაავადება. რაც შეეხება სხვა პაციენტებს, ამ დროისთვის დაზუსტებით და დანამდვილებით შეიძლება ითქვას, რომ მათი მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი, სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება არც ერთი მათგანის და ველოდებით ინფორმაციას მედიკოსებისგან, რომლებიც ყოველდღიურად აქტიურად გვაწვდიან, ასე ვთქვათ, დეტალურად მონაცემებს პაციენტებთან დაკავშირებით. იმედია დამაიმედებელი იქნება მედიკოსების ინფორმაციებით. საბედნიეროდ ჩვენს ქვეყანაში არ არის ჯერჯერობით გამოცხადებული საგანგებო მდგომარეობა, თუმცა ყველამ კარგად იცის, რომ საგანგებო მდგომარეობის ელემენტები ჩართულია, შეწყვეტილია ფრენები, საქალაქოთა შორისო გადაადგილება შეზღუდულია და ასე შემდეგ. მაგრამ სამწუხაროა, რომ ისევ გვიწევს საუბარი თვითიზოლაციის წესების დარღვევაზე. მხოლოდ დღეს 28 ადამიანმა დაარღვია თვითიზოლაციის წესი და საერთო ჯამში იძულებით კარანტინში არის გადაყვანილი 99 ადამიანი. ამიტომ მხოლოდ მედიკოსები ვერაფერს ვერ გახდებიან, თუ კი ეს სამოქალაქო პასუხისმგებლობა ჩვენც არ ავიღეთ ჩვენს თავზე. ძალიან სამწუხაროა ამაზე, რო გვიწევს საუბარი, მართლაც სამწუხაროა ის მოსალოდნელი ეკონომიკური, კორონას ეკონომიკური ეფექტი, რაც შეიძლება დადგეს, ის გამოწვევის წინაშე შეიძლება დადგეს არა მხოლოდ ჩვენი ქვეყანა, არამედ მსოფლიო ეკონომიკა, თუმცა ვიდრე აქამდე მივალთ, იქამდე აუცილებელია გავიაზროთ, რომ დღეს საკუთარ თავზე, საკუთარი პასუხისმგებლობით უნდა ვიზრუნოთ, აუცილებლად და უნდა შევასრულოთ რეკომენდაციები. და აუცილებლად გავითვალისწინოთ ჩვენს ეკრანზე, ლოგოს მოპირდაპირ მხარეს არის დატანილი შემდეგი ჰეშტეგი დარჩი სახლში. ეს არ არის უბრალოდ ნათქვამი, ეს არის მოწოდება იმისთვის, რომ ჩვენ ყველამ ერთად ვიზრუნოთ ერთმანეთზე და რაც მთავარია გავუფრთხილდეთ ჩვენი ექიმების შრომას, მთავრობის შრომას 24 საათიან რეჟიმში. თქვენ ხედავთ, როგორ რეჟიმში მუშაობს სახელმწიფო, რომ არ გახდეს უმართავი პროცესი. არ გაშინებთ, მაგრამ ეს არის აუცილებელი. მოდით გადავიდეთ მთავარ თემაზე და მიმართულებითაც ვუთხრათ ჩვენს ტელემაყურებელს, თუ რა თემაზე გავამახვილებთ ყურადღებას. 8 მარტის შეთანხმება ყველას გვახსოვს. ხო, ქალთა საერთაშორისო დღეზე არ არის საუბარი. საუბარია 2020 წლის არჩევნებზე, რა პრინციპით ჩატარდება არჩევნები. რა საარჩევნო სისტემით უნდა ჩატარდეს არჩევნები, რომელიც საერთოდ მიიჩქმალა კორონავირუსის თემის გამო და ვეღარ ვაქცევთ ისეთ ყურადღებას, არადა ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზეა უკვე. მნიშვნელოვან ეტაპზეა და ვფიქრობ, რომ დღევანდელი საღამო ჩვენ ამ თემას უნდა დავუთმოთ და გავიგოთ რა ეწევა ამ ცვლილებებს. ხომ არ არის მოსალოდნელი, რომ როგორც რამდენიმე დღის წინ ჩვენ ვთქვით, ევროპა დაპაუზებულია, დაპაუზდეს პოლიტიკური ცხოვრება ჩვენს ქვეყანაში. ანონსის შემდეგ დაგიბრუნდებით.
მსოფლიო პანდემიის რეჟიმშია. საქართველოს კორონავირუსის გავრცელების ფონზე მკაცრ შეზღუდვებს აწესებს. შეცვლის თუ არა ეპიდემია პოლიტიკურ დღის წესრიგს და რაბედიელის ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის მიღწეულ საარჩევნო შეთანხმებას. ყველაზე მცირე რაოდენობით მაჟორიტარი პარლამენტში, შეცვლილი საარჩევნო კანონმდებლობა და საარჩევნო გეოგრაფია. როგორც ჩაატარებს საქართველოს არჩევნებს 2020 წელს. რთული დღის ბოლოს საპარლამენტო უმრავლესობის წევრი და ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი ირაკლი კობახიძე სტუმრად ღია ეთერში. რამდენიმე წამში შემოგვიერთება ირაკლი კობახიძე პირდაპირ ეთერში. მანამდე გაგაცნობთ ჩვენს ინტერაქტივს, რომელიც უკვე გამოჩნდება ტელეეკრანზე, ხვალ რომ საპარლამენტო არჩევნები ტარდებოდეს, ვის დაუჭერთ მხარს? ქართულ ოცნებას, ოპოზიციას. ზარი ფასიანია, დარეკეთ და გადაცემის ბოლოს ვნახოთ რა შედეგი იქნება პროცენტებში, როგორ აისახება ჩვენი ინტერაქტივის შედეგები. ვიდრე სტუმარი შემოვა სტუდიაში, საინტერესო არის ხო? რა კითხვები არსებობს, რომელიც გვაინტერესებს ბატონ ირაკლისთან? რეპორტაჟზე მუშაობდი შენ. ასევე გავახსენებთ ჩვენს ტელემაყურებელს, რა გზა გაიარა ამ პროცესმა და ალბათ მაინც მნიშვნელოვანი იქნება, ხო ნინო? ყველა ის კითხვა დავსვათ, რომელიც უფრო ნათელს მოჰფენს ამ პროცესს. ბუნებრივია. პირველ რიგში კორონას ფაქტორი უნდა გავითვალისწინოთ, რადგან ყოველდღიურობაში ისედაც უკვე გვიწევს ამ თემის გათვალისწინება, ამ შემთხვევაშიც მნიშვნელოვანია თუ ხვალ და ზეგ მაგალითად საქართველოს მთავრობას მოუწევს საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება, ამ შემთხვევაში რა ბერკეტი გვაქვს დამატებით იმისთვის, რომ 8 მარტს ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის მიღწეული შეთანხმება მივიდეს ბოლომდე და საბოლოოდ განხორციელდეს საკონსტიტუციო ცვლილებები. კორონავირუსის გავლენას გვერდს ვერ ავუვლით ბუნებრივია საარჩევნო სისტემაზე, თუმცა მაყურებელს ალბათ ძალიან აინტერესებს ციფრები, რომელიც საარჩევნო სისტემაში გაჩნდა. გადავამოწმოთ როგორ დამაბნეველი რიცხვები. ირაკლი კობახიძე მათემატიკა. კონსტიტუციონალისტია. გადავამოწმოთ. რადგან ციფრები და რიცხვები ახსენა, უნდა გამოვტყდა, რომ მათემატიკა არ არის ჩემი ძლიერი მხარე და როგორ ჩანს გუნდში მე მარტო არ ვარ. ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის 40%-იანი ჩამკეტი და იმედია, რომ ჩვენი რესპონდენტი გაამყარებ აზრს იმ ადამიანებში, ვინც ამბობს, რომ ჟურნალისტებმა მათემატიკაზე ვსაუბრობთ ამ პოლიტიკური მათემატიკა საინტერესოა. დავძახოთ ჩვენი გადაცემის სტუმარს, თხოვოთ რომ შემოვიდეს სტუდიაში. ირაკლი კობახიძე გვერდდება, რომელთან ერთადაც ჩვენ უკვე მთელ სამცველებზე ვისაუბრებთ თუ როგორ ჩატარდება და რა მოხდება 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე ქვეყანაში. ბატონო ირაკლი, გთხოვთ შემოგვიერთდით. სამწუხაროდ ხელს ვერ ჩამოგართმევთ. ამიტომ პირდაპირ მოგიწევთ. სხვა შორის მე დავიზღვიე თავი და ეს არის სპეციალური ხსნარი, რომელთაც შეგვიძლია ბაქტერიებისგან დავიცვათ დისტანცია, ირაკლი. რა თქმა უნდა, დავითვალისწინეთ სოფლიო ჯანდაცვის. ხო, მეგონი დისტანცია დაცულია 1 მეტრი, თქვენგან უფრო შორია. ბატონო ირაკლი, ბევრი ვისაუბრეთ ჩვენ ქვეყანაში არსებულ სიტუაციაზე, ამ სოფლიოს ნაწილი ვართ და ვხედავთ რაც ხდება, მძიმე სიტუაცია. მართლაც თუ ფილმები გვინახავს ამ ვითარებაზე, რასაც ახლა ვხედავთ სოფლიოში, ხო? მაგრამ მაინც საინტერესოა ვისაუბროთ რა ხდება საქართველოში. რასაც აკეთებს ხელისუფლება. არის საკმარისი ეს იმისთვის, რომ ეს პროცესი მეტნაკლებად შეჩერდეს. სხვა ქვეყნებთან შედარებით ბევრად უკეთესი სიტუაცია გვაქვს. სხვადასხვა ქვეყნის მედიაშიც კი საუბრობენ, რომ არ დაელოდა საქართველოს რეკომენდაციებს, მიიღო რეკომენდაციები და გაცილებით უფრო კონტროლს ექვემდებარება ვითარება. პარლამენტშიც იგივე კარანტინის წესები მოქმედებს, ხო? რას დაამატებთ თქვენ? რა ვითარება გვაქვს? დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის, ისე გამოვიდა რომ თქვენი გადაცემის პირველი სტუმარი მე ვარ, ძალიან მიხარია კეთილი იყოს ჩემი ფეხი თქვენს გადაცემაში ამას სტუდიაში. საინტერესო თემებზე გვიწევს საუბარი, რა თქმა უნდა, საზოგადოების ყურადღება არის ძირითადად მიმხრობელი კორონავირუსისკენ, ეს არის დღეს ჩვენი მთავარი გამოწვევა და არის აქტუალური საკითხი. ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ იმისათვის, რომ პრევენციაზე გვემუშავა. პირველ რიგში, რომ თავი დაგვეზღვია გავრცელებისგან, ამ ინფექციის გავრცელებისგან, თუმცა მხოლოდ საქართველოსზე ბუნებრივია, ჩვენზე ეს არ არის დამოკიდებული გლობალური ტენდენცია, როგორიც იქნება, ეს ტენდენცია ბუნებრივია, აისახება დიდწილად საქართველოსიც. აქედან გამომდინარე, ჩვენ ბუნებრივია, გათვლა უნდა გავაკეთოთ ყველაზე მძიმე სცენარზე, იმისათვის, რომ მაქსიმალურად ვიყოთ დაზღვეული და ამ პრინციპით მოქმედებდა დღემდე ხელისუფლება და ამ პრინციპით გაგრძელდება ბუნებრივია მოქმედება. საბედნიეროდ დღემდე არის კარგი ტენდენცია, გლობალური ტენდენციის გათვალისწინებით, რაც არის ჩამოყალიბებული საერთაშორისო დონეზე, შემთხვევების რაოდენობა არის საკმაოდ მცირე,
განსხვავებით ბევრი მაგალითად ევროპული ქვეყნისგან და სხვა ქვეყნისგან და ეს არის თითოეული იმ ადამიანის დამსახურება, რომელიც არის ამ პროცესში ჩართული, მთავრობის გუნდი მუშაობს ეფექტიანად. არის გამოწვევა ძირითადად ორი მიმართულებით, ეს არის ჯანდაცვა, რაც არის მთავარი მიმართულება და აქ ბუნებრივია კიდევ ერთხელ უნდა აღინიშნოს თითოეული იმ ადამიანის დამსახურება, რომელიც ამ პროცესებს მართავს. გმირი გახდა ნამდვილი ბატონი ამირან გამყრელიძე, მისი კოლეგები, ზერცვაძე, იმნაცე, ყველა მიცის მათი გვარები და კიდევ ერთხელ მე ვისარგებლო შემთხვევით და მათ გადაუხდი რა თქმა უნდა მადლობას და მთლიანად სამთავრობო გუნდი მუშაობს ბუნებრივია ამ გამოწვევების დასაძლევად. ეს არის ჯანდაცვის მიმართულებით გამოწვევები და ასევე ეკონომიკური კუთხით ბუნებრივია უნდა დავისვიოთ ჩვენ თავი არასახარბიელო სცენარებისგან და ამისათვის კონკრეტული ზომები როგორც იცით იქნა მიღებული მთავრობის მხრიდან დაწყებული დაუშვათ კრედიტების, ნაკრედიტების სისტემა, სესხების, ასე ვთქვათ, სესხებთან დაკავშირებული შეღავათების დაწესება და ასე შემდეგ, ასევე როგორც ცენტრალური ხელისუფლება, ასევე ადგილობრივი ხელისუფლება იღებს ზომებს იმისათვის, რომ მაქსიმალურად ხელმისაწვდომი იყოს მოქალაქეებისთვის ის სიკეთე, რომელიც არის ასე ვთქვათ, გამოყოფილი ბიუჯეტიდან, იგივე მოხუცებულთათვის, სოციალური დახმარების საჭიროების მქონე პირთათვის, საკვების უზრუნველყოფა, საბავშვო ბაღების თვალსაზრისით, ბავშვების მშობლებს მიეწოდება საკვები და ასე შემდეგ. ეს ყველა ზომა არის მიღებული, თუმცა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მთავარი არის პრევენციაზე ზრუნვა და ამ კუთხით გრძელდება ბუნებრივია აქტიური მუშაობა. ყველა შესაძლო ზომებია მიღებული. საუბრობს იმაზე, რომ ძალიან ეფექტიანია ყველა ის ნაბიჯი, რომელიც იდგმება ხელისუფლების მხრიდან, რა ნაბიჯებსაც დგამენ დავღალავთ 24 საათის განმავლობაში ჩვენი მედიკოსები და ექიმები. საინტერესოა საკანონმდებლო ორგანოს საქმიანობა ამ ეპიდსიტუაციის ფონზე. როგორი მუშაობს საკანონმდებლო ორგანო, იმიტომ რომ ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაღაც ფორმატით შესაბამისმა უწყებებმა, რაც თითოეული ჩვენგანისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ფუნქციონირებდეს. არის რაიმე გეგმა სტრატეგია? ჩვენ აქტიურად მუშაობთ მთავრობასთან ერთად, ვადევნებთ თვალყურს მოვლენებს, ჩართული ვართ ამ კოორდინაციის პროცესში, რომელსაც უძღვება პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარიავა, ალამეთი აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ თავისი წვლილი, თავისი უფლებამოსილებიდან გამომდინარე, თავისი წვლილი შეიტანოს ამ პრობლემის დაძლევაში. ეს არის პარლამენტის როლი, თუ რაიმე დამატებითი ზომების მიღება იქნება საჭირო პარლამენტის მხრიდან, ეს ზომებიც იქნება აუცილებლად ბუნებრივია მიღებული. ადამიანები, ვიდრე თქვენ შემოხვიდოთ სტუდიაში, როცა საუბრობდით, რა თემები არის დღეს საინტერესო და აქტუალური, მაგალითად ჩორენამ თქვა, თუ გამოცხადდა საგანგებო მდგომარეობა, ამ შემთხვევაში საკონსტიტუციო ცვლილებებს რა ბედი ელის. აი ამ სცენარზე შეგვიძლია დღეს ვისაუბროთ, გეგმა B რა შეიძლება იყოს. ბუნებრივია აქაც წინასწარ არის ყველაფერი გასათვლელი, ჩვენ არ გამოვრიცხავთ, რომ შეიძლება რაღაც მომენტში აქტიურად დადგეს ეს დღის ეს რიგში გამომდინარე იქიდან თუ როგორ იქნება გლობალური და ადგილობრივი ტენდენციები გავრცელების კუთხით. ბუნებრივია ამ სცენარს ჩვენ ვერ გამოვრიცხავთ და ამასთან დაკავშირებითაც ყოველდღიური კომუნიკაცია გვაქვს ჩვენ მთავრობასთან. ყოველდღე უნდა გადამოწვდეს ის თუ რამდენად არის საჭირო საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება. ბუნებრივია ამ შემთხვევაში არსებობს იმისთვის, რომ ბოლომდე მივიდეს ეს პროცესი. საგანგებო მდგომარეობა არასაგანგებო მდგომარეობისგან რით განსხვავდება, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ გაქვს იმაზე მეტი შეზღუდვის დაწესების საშუალება, ვიდრე არასაგანგებო მდგომარეობის შემთხვევაში. საუბარია შეზღუდებზე, რომელიც უწესდებათ ფიზიკურ და იურიდიულ პირებს, ადამიანებს და ორგანიზაციებს, ხო? თუ მაგალითად საჭირო გახდა საყოველთაო კარანტინის გამოცხადება, ანუ არა მარტო რეკომენდაციის დონეზე, არამედ სავალდებულო წესი, თუნდაც სანქციების დაპირისპირების პირობით, ხო? ამ შემთხვევაში უკვე ჩვენ ვერაულით გვერდს საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების აუცილებლობას, იგივე დღეს რესტორნები რო აღვყოთ, კაფეები და ასე შემდეგ, მსგავსი ობიექტები რეკომენდაციის დონეზე იზღუდება მათი საქმიანობა და ისინი მათი უმეტესობა ამას ასრულებს და ბუნებრივია ჩვენ თითოეული მათგანის ვართ მადლიერი, მაგრამ თუ უკვე საჭირო გახდა სანქციების დონეზე, ასე ვთქვათ, ამ პირობების დაწესება და შეზღუდების დაწესება, ამ შემთხვევაში უკვე აუცილებლად უნდა გამოცხადდეს საგანგებო მდგომარეობა. არის
არის მთელი რიგი შეზღუდვები, რომლებიც ვერ დაწესდება საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების გარეშე და როდესაც ასორზე დევს ერთ მხარეს ასე ვთქვათ პრევენცია ამ სერიოზული პრობლემის და მეორე მხარეს საკონსტიტუციო ცვლილებები, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ბუნებრივია ჩვენთვის პოლიტიკური სპექტრისთვის და ასევე საზოგადოებისთვის. ბუნებრივია ასე დროს პირველ რიგში პრევენციაზე უნდა გაკეთდეს აქცენტი, მაგრამ ჩვენ გვაქვს ბუნებრივია აქაც გათვლები გაკეთებული კონსტიტუციის და რეგლამენტის სრული დაცვით არის შესაძლებელი განსაზღვრულ ვადაში ახლობით თვენახევარში საკონსტიტუციო ცვლილებების მიღება, აქედან გამომდინარე შეიძლება მოხერხდეს ერთის გაკეთებას და მეორეს გაკეთებას, ანუ შეიძლება საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდეს იმგვარი ვადით, რომ ამან არ შეაფერხოს სესიის ბოლომდე კეთილი. კონსტიტუციის გადასინჯვა. ჩვენ ყველა სცენარზე ვიმუშავებთ და წინასწარ გვექნება თავდასხმა. ნაკლებად უკვე ჩვენ ხვდებით. ანუ უკვე ვიცით რომ ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის რომ ბოლომდე მივიდეს მაქსიმალურად. საინტერესოა უკვე ჩვენ გადავდივართ ახლა მთავარ თემაზე ხო, რაზეც დღეს ჩვენ შევიკრიბეთ და ვსაუბრობთ, ეს არის საკონსტიტუციო ცვლილებები. რთული გზა გავიარეთ რეალურად, მედიამაც, ხელისუფლებამაც, ოპოზიციამაც, ხო? რამდენიმე თვიანი დაპირისპირება, დებატები, ხმაური, ულტიმატუმის ენცაუბარი და ასე შემდეგ, მაგრამ როგორც იქნა 8 მარტი იყო შეთანხმების დღე. ამაში იყო ჩართული დიპლომატიური корпуსი, საკმაოდ დიდი დოზით იყო. ხო, საკმაოდ დიდი დოზით იყო და მაშინ თუ არ ვცდებით, თქვენ იყავით ჩემი გადაცემის სტუმარი მეცკვირაში, რატო წავიდა ხელისუფლება დათმობაზე თქო, მაგრამ ჩვენ ახლა უკვე უნდა ვისაუბროთ რეალურად რა ნაბიჯები გადაიდგმება, ვისთვის არის ეს კარგი ან რას მოუტანს ქვეყანას. შორნახვით შემოამზადა რეპორტაჟი და როგორც ვიცი, აქცენტი სწორედ ამ მიმართულებით აქვს, ხო? იცი რა არის ირაკლი, რომ პროცესი იმდენ ხანს გაგრძელდა და ისეთ დროს გადავიდა დასკვნით ფაზაზე, რომ ფაქტობრივად აღარავის ეცალა ამისთვის, იმიტომ რომ ახალი შემთხვევები ვლინდებოდა და ზუსტად ამ დროს მოეწერა მემორანდუმს ხელი თქვენსა და ოპოზიციურ პარტიებს შორის, ამიტომ გასახსენებლად კარგი იქნება, მე ვფიქრობ ეს სიუჟეტი, იმისთვის საიდან დაიწყო ეს ყველაფერი და როგორ მივედით ამ შეთანხმებაში. დავიწყოთ და ვნახოთ სიუჟეტი და შემდეგ უკვე კითხვა-პასუხის რეჟიმში გადავიდეთ. ას ერთი დეპუტატი მომხრე 13. ეს ხმები არ არის საკმარისი ყველაფერი ამ დღეს დაიწყო გასული წლის 14 ნოემბერს. დიდი უთანხმოება, რომელიც პროპორციული საარჩევნო სისტემის ჩავარდნამ გამოიწვია, 4 თვის შემდეგ დიდი შეთანხმებით დასრულდა. ეს არის შესაძლებლობა ყველას მიულოცო, ის რომ კომპრომისი არის მიღწეული. ეს არის დიდი ბენეფიტი საქართველოს ყველა მოქალაქისთვის. ევროკავშირის ელჩი სხვა დიპლომატებთან და მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების ელჩთან ერთად თანაავტორია იმ შეთანხმების, რომელმაც მომდევნო საპარლამენტო არჩევნებზე საარჩევნო სისტემა განსაზღვრა, შეფარდებით 120-30-ზე. რას ნიშნავს ეს? ჯერ კიდევ მოქმედი ჩანაწერით, რომელიც ასე ნაციონალური ხელისუფლების დროს განისაზღვრა, პარლამენტში 150 დეპუტატია, მათგან 73 მაჟორიტარი, 77 კი პროპორციული წესით არჩეული. ეს შეფარდება კონსტიტუციაში 2008 წლიდან გაჩნდა, მაშინ, როდესაც არჩევნებამდე სულ ცოტა დრო იყო დარჩენილი და რეიტინგ შემცირებულ ნაციონალურ მოძრაობას მეტი მანდატის მოსაპოვებლად მაჟორიტართა რაოდენობის გაზრდა დასჭირდა. არადა რამდენიმე წლით ადრე ირწმუნებოდნენ, რომ 150-ზე საუკეთესო ვარიანტი იყო. 50 მაჟორიტარული წით არჩეული მაჟორიტარული დეპუტატი 100 პროპორციული, ეს არის პროპორციის შედარება. ამ გამოსვლიდან რამდენიმე წელიწადში ნაციონალურმა მოძრაობამ საკონსტიტუციო უმრავლესობა მოიპოვა. კონსტიტუცია თავის პოლიტიკურ დღის წესრიგს მოარგო და შექმნა სისტემა, რომელიც დღემდე მუშაობს. ქართული ოცნების ხელისუფლების დროს გადაწყდა, რომ ქვეყანა სრულად პროპორციულ სისტემაზე გადასულიყო, ოღონდ 2024 წლიდან. თუმცა სადაო დარჩა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების საკითხი. მიუხედავად არსებული ჩანაწერისა, სრულად პროპორციულ სისტემაზე გადასვლა ახლაც მიუღებელია იმ მაჟორიტარებისთვის, რომელთა ხმები საკონსტიტუციო ცვლილებებისთვის აუცილებელია. ამიტომ საჭირო გახდა შუალედური ვარიანტის მოძებნა. თავარი მიზანი არის, რომ ჩვენ გქონდეს იმდაგვარი საარჩევნო სისტემა, რომელიც წაადგება ქვეყანას და ხელშეუწყობს გრძელვადიან სტაბილურ განვითარებას. ქართული ოცნების მმართველებმა თქვეს, რომ საუკეთესო გამოსავალი იქნებოდა დაბრუნებოდნენ 150-ზე შეფარდებას, თუმცა ოპოზიცია შეთავაზებას კატეგორიულად არ დაეთანხმა. მათ სურდათ მაჟორიტარების საკანონმდებლო ორგანოში ეგრეთ წოდებული გერმანული ან ავღანური მოდელით მრავალმანდატიანი ოლქებიდან აერჩიეთ.
პროცესით შიხში შევიდა. დახურული შეხვედრებიდან გამოსული ოპოზიციონერები ისევ ქუჩის გეგმებზე და რევოლუციაზე საუბრობდნენ. განკითხვის დღეს მოუწყობთ ბიზინა ევანიშვილს. სამწუხაროდ შეიძლება საქმე რევოლუციამდეც კი მივიდეს. მოლაპარაკებათა რაუნდიდან რაუნდამდე ისმოდა სხვადასხვა ვერსია და შეთავაზება, თუმცა არა ისეთი, რომელზეც ორივე მხარე შეთანხმდებოდა. ბოლოს ოპოზიციამ მოლაპარაკებების ეს ფორმატიც დატოვა და ქუჩის აქციებისთვის დაიწყო მზადება. ქართული ოცნება ჯერ მაჟორიტართა რაოდენობის კიდევ უფრო შემცირებას, შემდეგ კი ეგრეთ წოდებული 40%-იანი ჩამკეტის დაწესებას დათანხმდა. თუმცა ყოველ ახალ კომპრომისულ ნაბიჯს ოპოზიცია ახალი მოთხოვნებით ხვდებოდა და ასე იყო 8 მარტამდე, ვიდრე საბოლოოდ არ შეთანხმდნენ. ორი კვირის წინ ალბათ არავის არ ეგონა რომ საქართველოში ეს შეთანხმება შეიძლება მოხდარიყო. ჩვენ დავუჭირეთ ამას მხარი 120-ზე ბარიერი 1%. საქართველოს ჰყავს პასუხისმგებლიანი და დემოკრატიული ხელისუფლება. ამ ლიდერებმა და დანარჩენებმა მოაწერეს ხელი დოკუმენტს, რომლითაც გადაწყდა, რომ მაჟორიტართა რაოდენობა 30-მდე უნდა შემცირდეს და შესაბამისად 120-მდე გაიზარდოს პროპორციულად არჩეული დეპუტატების რაოდენობა. თითქმის ყველა კმაყოფილია, რა თქმა უნდა, ისევ იმ გამონაკლისების გარდა, რომლებიც ყველა ეტაპზე ცდილობდნენ შეთანხმების ჩაშლას. მიუხედავად იმისა, რომ დიპლომატების თანდასწრებით დოკუმენტს ხელი მოაწერეს, ახლა ამბობენ, რომ შეთანხმებას ჩაშლიან, თუ ხელისუფლება მათ მიერ პოლიტპატიმრებად მიჩნეულ ადამიანებს არ გაათავისუფლებს. გვარების ჩამონათვალი აშჯერა მაქვს გაკეთებული, ყველაფერი იცით, ამის გარეშე ჩვენ შემდეგ ნაბიჯებს არ გადავდგავთ. საქართველოში პოლიტპატიმრები არ არიან, მithumetes სასაუბარია მაგალითად 50 მილიონის მომყარვაზე ამ საკითხს ჩვენ პოლიტიკურ წყვილში ვერ განვიხილავთ. ეს არის არასწორი, ვთქვათ, ეპითეტი, რომელსაც იყენებენ, იგივე ეხება იმ ადამიანებს, რომლებიც იჭრებოდნენ პარლამენტის შენობაში და ცდილობდნენ, რომ ასე ვთქვათ, ხელისუფლება შეეცვალათ ძალადობის გზით. ნაციონალური მოძრაობის და მისი განაყოფი ევროპული საქართველოს მხარდაჭერით თუ მის გარეშე დიპლომატების შუამავლობით მიღწეულ შეთანხმებას პარლამენტში საკმარისი მხარდამჭერი ხავს. ყველა თანხმდება, რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები 120-30-ზე პროპორციით და 1%-იანი ბარიერით უნდა ჩატარდეს. ასევე უნდა დაწესდეს ეგრეთ წოდებული ჩამკეტი, რაც ნიშნავს, რომ თუ პარტია არჩევნებში მიიღებს 40%-ზე ნაკლებ მხარდაჭერას, ის ვერ შეძლებს საპარლამენტო უმრავლესობის შექმნას და შესაბამისად მთავრობის ფორმირებას. ამ შეთანხმებაზე ხელისუფლებთან ერთად ყოფილი ხელისუფლების ორივე პარტიამაც მოაწერა და ამით მის შესრულებაზე პასუხისმგებლობაც გაინაწილა. ერთ-ერთი ყველაზე მაგარი რამეა სატელევიზიო სივრცეში არქივი, რომელსაც საჭირო დროს როდესაც გადახედავ, ბევრი რამე გახსენდება და არც შეძლება შემდეგ ინტერპრეტაციის შესაძლებლობა. რა ასარგებელს მოუტანს ქართულ პოლიტიკურ სპექტრს? საკონსტიტუციო ცვლილებები 120-ზე და ყველაზე მცირე წარმომადგენლობით იქნება მაჟორიტარები ამ პარლამენტში 2020 წელს წარმოდგენილი. სარგებელი რა პოლიტიკურ სპექტრზე, საინტერესო საზოგადოებას რა? ძალიან საინტერესო და დახვეწილი სიუჟეტი იყო პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რაც შეეხება სარგებელს, რომელსაც მოიტანს ეს ახალი სისტემა, დაბალანსებულია ეს სისტემა წარმომადგენლობის თვალსაზრისით, შემცირდა მაჟორიტარების რაოდენობა, გაიზარდა პროპორციული წესით არჩეული დეპუტატების რაოდენობა, შესაბამისად პლურალიზმის ხარისხი ამ შემთხვევაში იქნება იმაზე მაღალი, ვიდრე გვახსოვს ჩვენ გასული წლებიდან. ჩვენი ამოცანა იყო შეგვექმნა ისეთი სისტემა, რომელიც იქნებოდა მისაღები ყველა სუბიექტისთვის, მათ შორის ჩვენი საპარლამენტო უმრავლესობის წევრებისთვის, უმრავლესობის დეპუტატებისთვის, მათ შორის მაჟორიტარებისთვის და ასევე იქნებოდა თანაბრად მისაღები ოპოზიციური პარტიებისთვის და ჩვენ საბოლოო ჯამში მოახერხეთ სწორედ ასეთი მოდელის შემუშავება, რომელიც არის ყველასთვის მისაღები და ითვალისწინებს ყველას ინტერესებს. ჩვენი დეპუტატების ინტერესი მდგომარეობდა იმაში, რომ საარჩევნო სისტემაში სტაბილურობის კომპონენტი ყოფილიყო სათანადოდ გათვალისწინებული და ამ შემთხვევაში ეს სისტემა იძლევა საბოლოო ჯამში სტაბილური უმრავლესობის ჩამოყალიბების და სტაბილური მთავრობის ფორმირების საშუალებას, ასევე შენარჩუნებულია მაჟორიტარული კომპონენტი, რაც იყო ასევე მაჟორიტარების ერთ-ერთი მოთხოვნა. ეს ინტერესები არის დაცული, რაც შეეხება ოპოზიციას. პრაქტიკულად არის გათანაბრებული პროპორციულ სისტემასთან 5%-იანი ბარიერით ის შედეგი, რომელსაც მიიღებს გამარჯვებული პარტია ამ ახალ მოდელში, ანუ არის პრაქტიკულად იდენტური
შედეგის თვალსაზრისით სრულად პროპორციული მოდელი 5%-იანი ბარიერით და ეს ახალი ჩვენს მიერ შემუშავებული მოდელი. შესაბამისად, ყველას ინტერესები არის გამოხატული ამ მოდელში, რომელიც არის ჩვენს მიერ შემოთავაზებული. პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ მსგავსი პრეცედენტი, მსგავსი მასშტაბების შეთანხმების არ ვიცი, მე არ მახსენდება, თქვენ კოლეგებს თუ ახსენდება, დამეხმარებიან. ჩვენ არ გვახსოვს და ყოფილი. მე მახსენდება 8-იანი, 6-იანი საპროტესტო აქციები და შემდეგ რო ქრებოდნენ ეს რაღაც პოლიტიკური გაერთიანებები. პრეცედენტი ვახსენე, თუმცა ჩვენ ვიცით, რომ ოპოზიციას ამ შეთანხმებაში აქვს ორი კომპონენტი. ერთი, რომელიც ეხება სისტემას და მეორე, რომელიც ეხება ეგრეთ წოდებულ პოლიტპატიმრებს. ხაზი მინდა გაუსვა, რომ ოპოზიციის ნაწილი საუბრობს იმაზე, რომ შეთანხმება არ იქნება მეორე კომპონენტის, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული პოლიტპატიმრების გამოშვების გარეშე. უშვებთ ამ შესაძლებლობას, რომ აი ამ მოთხოვნამ გააჭიანუროს ის პროცესები, რომელიც უნდა დაიწყოს საარჩევნო სისტემასთან მიმართებაში. პირველ რიგში პირველ კომენტარს გამოვხმაურები, ნამდვილად ასეა, რომ 90-იანი წლებიდან მოყოლებული 1992 წლის შემდეგ პირველად ხდება ისე, რომ საარჩევნო სისტემა არის ჩამოყალიბებული საერთო კონსენსუსის საფუძველზე. არც ერთი მანამდე მოქმედი სისტემა ასეთი არ იყო და 30 წლის თავზე ჩვენ მოახერხეთ და პირველად მივახცეთ კონსენსუსს, საყოველთაო პოლიტიკურ კონსენსუსს საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით, რაც არის ნამდვილად ძალიან დიდი თანაბარია ოპოზიციის და მმართველობის. და მე ვიტყოდი საკვანძო როლი ჰქონდათ საერთაშორისო პარტნიორებს, რომ არა მათი მონაწილეობა და მათი მხარდაჭერა ეს შედეგი ვერ მიეღწეოდა, შესაბამისად ეს როლი კიდევ ერთხელ და ჩართულობა იყო მათი მხრიდან. კი ბატონო, განსაკუთრებული როლი შეასრულა ამერიკის ახალმა ელჩმა კელი დეგნანმა და ასევე კარლ ფარცელი, ქრისტიან ურსე, უბერტ კნირში, რომლებიც იყვნენ ჩართული 4 დიპლომატი, მათ შეასრულეს განსაკუთრებული როლი ამ შეთანხმების მიღწევაში და მათი დამსახურება არის ძალიან დიდი. შესაბამისად, ჩვენ მივიღეთ დახვეწილი სისტემა, რაც შეეხება მეორე შეთანხმებას. მეორე შეთანხმებაში არის მითითებული ერთადერთი რამ, რომ გამოირიცხება ყოველგვარი პოლიტიკური გავლენა იმ პროცესებზე, რომელიც არის დაკავშირებული გამოძიებასთან, სისხლის სამართლებრივ დევნასთან და ასე შემდეგ. ამ შეთანხმებას ჩვენ ზედმიწევნით ვასრულებთ და სწორედ რომ ეს იქნება უზრუნველყოფილი, რომ გამოირიცხება ჩვენ ცხოვრობთ სამართლებრივ სახელმწიფოში, სადაც არავითარი ფორმით არ უნდა დამყარდეს პოლიტიკური გავლენა ასეთი ტიპის პროცესებზე, არც აქედან, არც იქიდან. არც გვარები ბუნებრივია, გვარები არ არის მოხსენიებული და ისედაც შეუძლებელია რაიმე პოლიტიკური შეთანხმების საგანი გახდეს ვინმეს გათავისუფლება იმ პირობებში, როდესაც კონსტიტუციის თანახმად პროკურატურა არის დამოუკიდებელი და კონსტიტუციის თანახმად სასამართლო არის დამოუკიდებელი. რაც შეეხება გვარებს, ბუნებრივია, გვარებს გარეთაც და შიგნითაც მუდმივად ახსენებდნენ ოპოზიციონერები, მაგრამ ჩვენი პასუხი ყოველთვის იყო მკაფიო, რომ ეს ვერ გახდება პოლიტიკური შეთანხმების საგანი, გამომდინარე იქიდან, რომ ამასთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას იღებს პროკურატურა, რომლის მიმართაც არავითარი ბერკეტი არ აქვს. აღმასრულებელ ხელისუფლებას და საგანმანათლებლო ხელისუფლებას და მეორე ეს არის სასამართლო, რომელიც არის ასევე დამოუკიდებელი კონსტიტუციის თანახმად. შესაბამისად, ვერ გაფორმდებოდა ვერავითარი შეთანხმება, ვერც ასე და ვერც ისე, ვერც ზეპირად და ვერც წერილობით, რომელიც გაითვალისწინებდა რომელიმე პირის გათავისუფლებას. ერთადერთი გამონაკლისი, სადაც პრეზიდენტი შეიძლება იყოს გადაწყვეტილების მიღები, არის უგულავას საქმე, იქაც ჩვენ ბუნებრივია არავითარი ბერკეტი არ ქონდა, რომ დაპირება გაგვეცა პრეზიდენტის ნაცვლად, ეს არის ბუნებრივია გამორიცხული სამართლებრივი სახელმწიფოში. ბატონო ერეკლი, თქვენ ახსენეთ უკვე, რომ აი ეს პრეცედენტი 30 წლის განმავლობაში რაც მიიღეთ, პირველი პრეცედენტი მოხდა საერთაშორისო პარტნიორების ძალიან დიდი ჩართულობით, რეკომენდაციებით და ასე შემდეგ. თუმცა ეს არ იყო ის ვარიანტი, რომელიც სურდა ხელისუფლებას. ხო, თავიდან თქვენ საუბრობდით 150-ზე, შემდეგ იყო 140 და ასე შემდეგ. გარკვეულ დათმობაზე წავიდა ხელისუფლება გარკვეულ დათმობაზე. ჩვენ საბოლოო ჯამში მივედით ოპტიმალურ მოდელამდე, ჩვენ მანამდე შევთავაზეთ 140-ზე სისტემა ჩამგედით ოპოზიციას და რეალურად 140-ზე და 120-ზე ჩამგედით არის პრაქტიკულად იდენტური შედეგობრივი თვალსაზრისით. პრაქტიკულად არავითარი განსხვავება არ არის ერთ და მეორე სისტემას შორის. ჩვენ უბრალოდ 40 მანდატი გვაძლევდა იმის საშუალებას, რომ მაჟორიტარული ოლქების საზღვრები უფრო რაციონალურად ჩამოგვეყალიბებინა 30-ის პირობებში ეს არის უფრო რთული, უფრო მსხვილი ასე ვთქვათ ოლქები გვაქვს
ჩამოყალიბებული ახალი პროექტით. ეს იყო ერთადერთი მიზანი, რომ 40 ოლქი ქონოდა და არა 30, თორე ჩამკეტი ზუსტად იდენტურ შედეგს იძლევა, როგორც 100, ასევე 120 პროპორციული მანდატის პირობებში. როგორც ჩანს, საკმაოდ ისე სერიოზულად გაქვთ დაცვლილი თქვენი შანსებით, სხვისი შანსებით. აი ამ მოცემულობაში, როცა 1%-იანი ბარიერი იქნება, 40%-იანი ჩამკეტი, რომელიც კარგად ასახსნელია, როგორც აღმოჩნდა, კიდევ 30-მდე შემცირდა მაჟორიტართა რაოდენობა. საინტერესოა, როგორ პარლამენტს ელოდებით 2020-ში. და თქვენ რამდენ პროცენტს ვარაუდობთ, რამდენ პროცენტს მიიღებს ქართული ოცნება 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებში? ჩვენი პრინციპული ამოცანა მივიღოთ ყოველი მეორე ხმა შემდეგ არჩევნებში. ჩვენ ამ შედეგს მივახციეთ წინა არჩევნებზე, როცა ქონდა 59%, რაც არის პრაქტიკულად ყოველი მეორე ხმა და ამ შემთხვევაშიც გვაქვს ანალოგიური მიზანი პლუს მინუსით შეიძლება იყოს. ჯამური ციფრები უყვარს მაყურებელს. ანუ 50% ეს არის საორიენტაციო, ასე თქვა, ჩვენი ორიენტირი. ნახეთ. ჩვენ ვართ შეიარაღებული. შეგვიძლია. ეს არის ფულცელი, რომელსაც შევინახავთ, რა თქმა უნდა. სანამ დისტანციურ გაგვეთილებს გავისურვებთ. შეგვიძლია აქ არჩევნების შედეგები გამოცხადდება, მარკერი, რომელიც გნებავთ რომ 40%-იანი ჩამკეტით. და გითხარით რიცხვებში. შედეგები რა იქნება, რომელსაც ჩვენ და ოლქების ნაწილშიც რომ გითხრათ, დღეს თუ ვარ საბურთალოს ოლქში, სად ვიქნები 2020 წლის არჩევნებზე, იქნებ დეტალურად. რასაც დაიწყოს, ჩამკეტს რაც შეეხება ცოტა მოვწევაკეთ, რაც შეეხება ჩამკეტს, ჩამკეტი მოქმედებს მარტივად. იმ შედეგით, რაც ჩვენ გვაქვს გათვლილი, თქვი რომ ყოველი მეორე ხმა არის ჩვენი ასე ვთქვათ მიზანი, 50% შემთხვევაში ჩამკეტს უკვე ეკარგება აზრი, ანუ მათემატიკურად ეკარგება აზრი. აქედან გამომდინარე, ამ ასე ვთქვათ ნიშნულიდან არ შემოგთავაზებთ ამ ასე ვთქვათ მათემატიკას, ავიღოთ 40%, რასაც არის ანუ განწყობილი რეალისტურად განწყობილი. 40% რადგან 40-ია შეთანხმებას, დავიწყოთ. კი ბატონო, 40% არის შედეგი, რომელსაც იღებს პარტია პროპორციულ არჩევნებში. კონსტიტუციურ პროექტში წერია, რომ ამაზე 1/4-ით მეტად ვერ გაიზრდება შენი შედეგი. 40%-ის 1/4 არის 10%. ანუ 40%-ს ემატება 10%. თუ იღებ 40%-ს პროპორციულ არჩევნებში, ვერ მიიღებ მანდატების 50%-ზე მეც. შესაბამისად ვერ მიიღებს 75 მანდატზე მეც. ანუ 40%-ის პირობებში შენ ვერ აიღებ მანდატების 50%-ზე მეც, ანუ პლუს მეოთხედით შეიძლება გაიზარდოს მაქსიმუმ პროცენტული მაჩვენებელი, შესაბამისად მაქსიმუმი მანდატების რაც შეიძლება მიიღო 40%-ით, ეს არის 75 მანდატი. იგივე რო ავიღოთ 50%-ის შემთხვევაში, ამას დაემატება 12.5%. რაც არის მთლიანობაში 62.5%, რაც მანდატებში გამოდის წესით 93. თუმცა როგორც უკვე თქვი, ამ შემთხვევაში ჩამკეტს აზრი ეკარგება, იმიტომ რომ 50%-ით შენ შეგიძლია აიღო 120-დან 60 მანდატი, პლუს შეგიძლია გაიყვანოს 30 მაჟორიტარი მაქსიმუმ, ეს არის მაქსიმუმ რაოდენობა, ანუ 90-ს ისედაც ვერ გასდები. შესაბამისად ჩამკეტს უკვე 30-ს გაიყვან თესტი მოლოდინი გაქვს. ჩვენ გვაქვს ასეთი მოლოდინი ნამდვილად. შესაბამისად ჩამკეტს აზრი ეკარგება, იმიტომ რომ ჩამკეტი მეტია ვიდრე მიღებული მანდატების უმრავლესობა. აი ამოცემულობით ჩვენ ვერ მივიღეთ, ეს ქმნის თუ არა პოლიტიკურ კრიზისს მაშინ ქვეყანაში. საკონსტიტუციო თუ აბსოლუტური ჩვეულებრივი უმრავლესობა. კი, საკონსტიტუციო უმრავლესობას ვერც ერთი პარტია ვერ მიიღებს ამ ახალი მოდელით, ანუ ვერც ერთი პარტია ვერ მოიპოვებს 113 მანდატს, ეს არის გამორიცხული. რაც შეეხება უმრავლესობას, ჩვენ ვფიქრობთ, რომ იმ შედეგით, რომელსაც ველოდებით, ანუ 50%-ით გვექნება მყარი უმრავლესობა, მივიღებთ დაახლოებით 90 მანდატს, რაც არის აბსოლუტურად რეალური. თეორიულად არ განიხილავთ კოალიციურ მთავრობას? ჩვენ არ დაგვჭირდება არც ერთ შემთხვევაში კოალიციური მთავრობა. თეორიულად რო დავუშვოთ ასეთი რამ, შეიძლება სერიოზული პრობლემა შეიქმნას არა მარტო საქართველოში ჯერ კიდევ ყალიბდება ხო პოლიტიკური ტრადიციები, პოლიტიკური კულტურა და ხედავთ რომ ისრაელი, რომელიც არის ბევრად უფრო ხანგრძლივი პოლიტიკური ისტორიის მქონე ქვეყანა, ჩვენ 90-იან წლებში მოიპოვეთ დამოუკიდებლობა და ისრაელს აქვს უფრო ხანგრძლივი გამოცდილება, 3 არჩევნები ჩატარდა და ჯერ კიდევ ვერ ჩამოყალიბდა მთავრობა, მესამე არჩევნების შემდეგაც კი წარმოიდგინეთ იგივე პრობლემები იყო მსგავსი ანალოგიური გერმანია
გერმანიაში, ნიდერლანდებში, ბელგიაში, ესპანეთში და ასე შემდეგ. ყველაფერი გასაგებია პროცენტებიც, მაგრამ მე მაინც ვარ კორონავირუსის ზეგავლენის ქვეშ. აი არჩევნებზე აქტივობას რასაც ველოდებით, არ მივიდა ეს ხალხი და აქტივობა იქნა ძალიან დაბალი. ამ შემთხვევაში რა მოცემულობის წინაშე დგება პოლიტიკური სპექტრი. ანუ ეპიდემიის პირობებში არჩევნები არ უნდა ჩატარდეს და არ ჩატარდება, თუმცა ჩვენ ფიქრობთ, რომ საფხურისთვის უკვე ეპიდემია გადაივლის და შესაბამისად მოხერხდება არჩევნების ჩატარება აბსოლუტურად სტანდარტულ გარემოში, შესაბამისად აქტივობაზე არ უნდა აისახოს არავითარი რაიმე ასპექტი. ხო, და პროგნოზით 50% ახსენეთ, საკმაოდ ოპტიმისტურად ხართ განწყობილი, თუმცა რეალისტურად ხართ განწყობილი, თუმცა ქართული და არა მხოლოდ ქართული გამოცდილება აჩვენებს, რომ ორი ვადის შემდეგ მთავრობებს უჭირთ მყარი უმრავლესობის მოპოვება. რა გაძლევთ ოპტიმიზმის საფუძველს? გაქვთ რამე შიდა მონაცემები, შიდა პარტიული კვლევები, რას ეყრდნობით, როდესაც 50%-ს ასახებთ? ეს არის საქართველოს ჩამოყალიბებული მითი. რა თქმა უნდა, ორი ვადის შემდეგ ბუნებრივია ნებისმიერ ქვეყანაში უფრო რთულია პარტიისთვის დემოკრატიულ სისტემაში იგივე შედეგის მიღწევა, რაც ჰქონდა 4 წლით ადრე და მით უმეტეს 8 წლით ადრე, თუმცა რაც შეეხება ქართულ მითს, ეს არის რეალურად მართლა მითი, ეგრეთ წოდებული ექსპერტების მიერ შემოთავაზებული მითი, რასაც ჩვენც ხშირად ვიმეორებთ. რეალურად დღემდე საქართველოს ყავდა ორი ხელისუფლება. თუ არ ჩავთვლით ჩვენ მერცილიან პერიოდს, როდესაც პუტჩის შემდეგ შეიცვალა გამსახურდიას ხელისუფლება, 92 წლიდან მოყოლებული ჩვენ გვყავს ორი ხელისუფლება. ეს იყო შევარდნაძის ხელისუფლება და ეს იყო სააკაშვილის ხელისუფლება. ანუ ორი პრეცედენტი, ერთი იყო არჩეული 3 ვადით და მეორე 2 ვადით. შესაბამისად, როდესაც ამბობენ, რომ არც ერთი ხელისუფლება არ დარჩენილა 2-ზე მეტი ვადით, შეგვიძლია ისტორია გავიხსენოთ და თქვათ, რომ იყო ორი ხელისუფლება, ერთი დარჩა 3 ვადით, მეორე 2 ვადით. ეს არის რეალობა. აქედან გამომდინარე, ჩვენ უნდა გავთვალოთ შედეგი. ბატონო, რას ეყრდნობით, რა მონაცემებს თქვენ? სოციოლოგიურ კვლევებს ბუნებრივია ჩვენ პერიოდულად ვატარებთ ამ კვლევებს, ვიცით როგორია საზოგადოების გაწყობა, ვიცით რა არის სასტარტო პოზიცია და სადამდე შეგვიძლია მივიდეთ არჩევნების წინ. თქვენ ამბობთ, რომ რეალისტურია ეს მონაცემები, რაც თქვენ ახლა ჩვენ გაგვიზარდეთ, მაგრამ ჩვენი მაყურებელი, რომელიც ახლა გვიყურებს და ნაწილმა, რა თქმა უნდა, 4500-მდე ზარია შემოსული, აქედან 93% ამბობს ხვალ რომ საპარლამენტო არჩევნები იყოს, ვის დაუჭერთ მხარს, ქართულ ოცნებას. ოპოზიციას ამბობს მხოლოდ 7%. რეალისტური და ოპტიმისტური მაყურებელი, რეალისტური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი. ეხლა 93%-იან შედეგს არ ველოდები, თუმცა გვაქვს ყველანაირი საფუძველი იმის, ასე ვთქვათ, პროგნოზირებისთვის, რომ ყოველი მეორე ამორჩეველი ქართულ ოცნებას ნამდვილად დაუჭერს მხარს, ეს შეიძლება იყოს ბევრად უფრო მეტი, 60%-მდეც არ არის გამორიცხული, რომ შევძლოთ ხმების მიღება, ყველაფერი არის დამოკიდებული, ასევე ჩვენს მუშაობაზე და საბოლოო ჯამში ბუნებრივია საზოგადოების აქტივობაზე. დიდია აქტივობა. აი ხა ჩავხედე ჯერ არ ვიცი. მანამდე მნიშვნელოვანი კითხვა, როგორი იქნება მაჟორიტარული ოლქების განაწილება და სასაზღვრო ოლქების, როგორც ვიცით, 2016 წელს შეიცვალა. ეს ხომ არ შექმნის კიდევ მაჟორიტარული ოლქების განაწილება ერთგვარ დაპირისპირებას ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის. ჩვენ გქონდა შეხვედრა, ვიდრე დაინიცირდებოდა კანონპროექტი, შევიგრებათ ოპოზიციასთან ერთად და სათითაოდ გავიარეთ 30-ვე ოლქის საზღვრები და თითოეულ ოლქზე გვაქვს მიღწეული შეთანხმება, ანუ სრული კონსენსუსი ჩამოყალიბდა ოლქების საზღვრები, შესაბამისად აქ არანაირი პრობლემა ბუნებრივია აღარ იქნება. დავასრულოთ ისე, რომ სრულად პროპორციულ სისტემაზე არ ვილაპარაკოთ, მაინც ცოტა მაინც. როცა ჩააგდეს მაჟორიტარებმა ხმა არ მისცეს სრულად პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლას 2020 წლიდან მთავარი არგუმენტი იყო, რომ ეს სისტემა პოლიტიკურ სტაბილურობას ვერ უზრუნველყოფს. შეიძლება დავეთანხმოთ კიდეც, თუ გადავხედავთ თავშოთ ისტორიას 1919 წლის დამფუძნებელი კრების ამბავს გავიხსენებთ, რამდენად გამოდგება საერთოდ პარალელი არც ეგ ვიცი თქვენ მითხარით ამაზე, მაგრამ ახლა კონსტიტუციაში გვიწერია, რომ 2000 გადავიდეთ პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე. თუ ახლა იყო არასტაბილური 2020-ში ასე ჩატარება, მაშინ რატომ ვრისკავთ პოლიტიკური სტაბილურობით 2024 წელს? პრინციპული განსხვავება არის იმ სისტემასა და
ახალ სისტემას შორის, ანუ გულისხმობ პროპორციულს ნულოვანი ბარიერით და მეორე მხარეს გვაქვს ჩვენ პროპორციული 5%-იანი ბარიერით. 5%-იანი ბარიერი არის ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი საარჩევნო სისტემაში, რომელიც სწორედ სტაბილურობას ემსახურება და უზრუნველყოფს. კი ბატონო, ამ შემთხვევაში ერთგვარი ბონუსი ეძლევა ყველა პარტიას, რომელიც გადალახავს ბარიერს, მათ შორის ყველაზე მეტი ბონუსი მიაქვს ბუნებრივია გამარჯვებულ პარტიას. შესაბამისად, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი, რომელიც განასხვავებს 24 წლიდან ასამოქმედებელ პროპორციულ სისტემას იმ სისტემისგან, რომელსაც მხარი არ დაუჭირა 40-მა დეპუტატმა რამდენიმე თვის წინ. შესაბამისად, სტაბილურობის ელემენტი არის გათვალისწინებული იმ მოდელში, რომელიც გრძელვადიან პერსპექტივაში ამოქმედება. ახლა იმუშავებდა ეგ სისტემა 2020-ში? კიდევ ერთხელ გავიმეორებ, როდესაც ჩვენ საუბრობთ ციფრებზე, 50%-იანი შედეგი ჩვენ ავიღებდით ამ პირობებში 90 მანდატს და რომ ჩატარებულიყო 2016 წელს სულად პროპორციული სისტემით 5%-იანი ბარიერით არჩევნები ავიღებდით 90-ზე მეტ, ზუსტად 91 მანდატს. ანუ რეალურად ეს სისტემა, რომელიც დღეს ამოქმედება და სულად პროპორციული სისტემა იძლევა პრაქტიკულად იდენტურ შედეგს გამარჯვებული პარტიისათვის. დამატებით კიდევ ის პლუსი აქვს ამ ახალ სისტემას, რომელსაც ჩვენ მომდევნო 4 წლისთვის ვამკვიდრებთ, რომ ამ შემთხვევაში გზა ეხსნება მცირე პარტიებსაც საპარლამენტო წარმომადგენლობისკენ, ანუ ყველა სუბიექტი, რომელსაც აქვს უმცირე 1%-იანი მხარდაჭერა, მოხვდება პარლამენტში. შესაბამისად, ეს იქნება ნაბიჯი გადადგმული ორპოლოსიანი სისტემის ჩანაცვლებისკენ, უფრო პლურალისტური სისტემით, ანუ ნაცვლად ორი მსხვილი სუბიექტისა, მრავალფეროვანი იქნება ამ შემთხვევაში საპარლამენტო წარმომადგენლობა. უფრო საინტერესოც უნდა გახდეს საპარლამენტო ცხოვრება ამ შემთხვევაში. კი. ჩვენ ცოტა ხნის ვისაუბრეთ ნინომ დასვა კითხვა ეგრეთ წოდებული პოლიტიკური პატიმრების კონტექსტში. თქვენი პასუხი მოვისმენთ, მაგრამ ცოტა უფრო მეორე მხარე მინდა ამ შემთხვევაში დავაზუსტო. ეს ეხება ოპოზიციის ულტიმატუმს. თუ ეს არ იქნება დაკმაყოფილებული, თუ არ იქნებიან პოლიტპატიმრები გამოშვებული, ეგრეთ წოდებული პოლიტპატიმრები, ამ შემთხვევაში შესაძლოა საფრთხე დაიმუქროს იმ შეთანხმებას, რომელიც გვაქვს. რას ნიშნავს ეს? არ ვიცი, ეს ოპოზიციის გადასაწყვეტია, როგორი რიტორიკით ისაუბრებენ, თუმცა ჩვენ ზედმიწევნით ვასრულებთ ორივე შეთანხმებას, რომელსაც მოვაწერეთ ხელის, სიტყვით ვასრულებთ, თავის შინაარსის გათვალისწინებით ვასრულებთ ორივე შეთანხმებას, აქედან გამომდინარე, წესითა და რიგით არც ერთი შეთანხმების ბოლომდე მიყვანას არ უნდა შეექმნას საფრთხე. ბუნებრივია, ეს არის ძალიან მყარი პოზიცია, რომელიც ჩვენ შეგვიძლია დავაფიქსიროთ. ბატონო ირაკლი, ეგრეთ წოდებულ პოლიტპატიმრების საკითხზე ყველა პარტია აპელირებდა იმ შეხვედრაზე, რომელიც მედიისთვის დახურული იყო. ბუნებრივია, იქაც იყო განსხვავებული პოზიციები, იყვნენ ესეთი წარმომადგენლების, რომლებსაც ჰქონდათ აბსოლუტურად განსხვავებული, რადიკალურად განსხვავებული პოზიცია, რომლებიც იმაზე მეტი პოლიტიკოსის დაჭერას ითხოვდნენ, ვიდრე დღეს არიან დაჭერილები, ასეთი პოზიციებიც იყო დაფიქსირებული. ანუ განსხვავებული პოზიციები ბუნებრივია, იქაც იყო, ჩვენ ბუნებრივია გქონდა ჩვენი ჩვენი პოზიცია არის მარტივი, რომ საქართველოში პოლიტპატიმრები არ არიან და ესეც ის ქართულმა საზოგადოებამ არის უმძიმესი დანაშაულები, რომელთან დაკავშირებითაც არის შეფარდებული სასჯელები. ბუნებრივია, როდესაც 48 მილიონს იპარავს ადამიანი, ის არათუ პოლიტპატიმრად ვერ ჩაითვლება, არამედ პოლიტიკურ ჭრილშიც არ შეიძლება მისი განხილვა ნებისმიერ განვითარებულ ქვეყანაში, ევროპულ, ამერიკის შეერთებულ შტატებში, მოქმედებს ძალიან მარტივი სტანდარტი, რომ როდესაც თუნდაც სუბუქი კორუფციული დანაშაული რო ავიღოთ, როდესაც ასეთ დანაშაულში არის ხილებული პოლიტიკოსი, ის მყისიერად გადის პოლიტიკიდან. ჩვენთა სამწუხაროდ ეს სტანდარტი არ არის დამკვიდრებული, თუმცა ეს უნდა დამკვიდრდეს. განვითარებულ ქვეყანაში სამართალმა გადაკვეთოს პოლიტიკა, მით უმეტეს ასეთ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ეს არის სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპი, სამართლის უზენაესობის პრინციპი, რაც არის უპირატესი ნებისმიერ პოლიტიკურ კონიუნქტურულ, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებასთან მიმართებით. გაუჭერენ თუ არა მხარს იმის მიუხედავად ევროპული საქართველოს და ნაციონალური მოძრაობა პარლამენტში ცვლილებებს, მაინც ჩვენ ზუსტად შეგვიძლია ვთქვათ, რომ შევა ხომ ეს ცვლილებები? სხვა ფაქტორებმა არ შეგვიშალა. რეალურად არ არსებობს არავითარი საფუძველი იმისა, რომ ხარი არ დაუჭიროს ერთმა ან მეორე პარტიამ ამ ცვლილებებს, საკონსტიტუციო ცვლილებებს, შესაბამისად ჩვენ უნდა ვიყოთ ოპტიმისტურად განწყობილი. გასაგებია, მე მგონი დროა რომ შევაჯამოთ ჩვენ ინტერაქტივი. ჩვენ რეკლამის შემდეგ უნდა გავაგრძელოთ საუბარი და მანამდე კიდევ ერთხელ ვუთხრათ მაყურებელს და ჩვენ სტუმარსაც 92% ამბობს, რომ ხარს დაუჭერს ქართულ ოცნებას, ხვალ რომ საპარლამენტო არჩევნები იყოს, ოპოზიციას 7%. 7-3.
7.3%. ანუ საერთო ჯამში შემოსულია 4.500 ზარია თითქმის შემოსული, ზარი ფასიანია. მადლობა, ვინც აქტიურა და მიიღო გადაცემაში მონაწილეობას. მე ვფიქრობ, რომ ამ ცხრილს შევინახოთ ბატონო ირაკლი და თუ იქნებით ზად ოქტომბერში გადავითვალოთ რამდენად სიამოვნებით. ამაზე მოგვიწევს სიუჟეტის გაკეთება, ხო? აჩდება არჩევნებზე ეს ციფრები. ჩვენი საუბრის ბოლოს ესეთ ტრადიცია უნდა დავამკვიდროთ. ეს არის ახალი ფორმატი, განსხვავებული ფორმატი და ვფიქრობთ, რომ ყოველ საღამოს ჩვენ შევაჯამებთ დღის მთავარ ამბებს. რა შეიძლება იყოს ხვალ დღის თემა, რაზეც შეიძლება ჩვენ მოგვირთეს საუბარი და რა პოლიტიკური დღის წესრიგი არსებობს ხვალისთვის. ჯერჯერობით, როგორც უკვე აღნიშნეთ, ყველა ძირითად ყურადღება მოპყრობილია ეპიდემიისკენ, კორონავირუსისკენ, ეს იქნება მომავალ დღეებშიც მთავარი თემა, თუმცა იმედს ვიტოვებ, რომ უახლოეს მომავალში ჩვენ მოვახერხებთ გადავერთოთ სტანდარტულ დღის წესრიგზე და იქ ყურადღება პოლიტიკა იმუნური პოლიტიკა აღმოჩნდება იმუნური კორონასთან. ვფიქრობთ, რომ საბოლოო ჯამში მთავარია პრობლემა მალე დავძლიოთ და ამის შემდეგ უკვე გადავერთებით ყველაფერ დანარჩენზე დაწყებული პოლიტიკით და დამთავრებული კულტურით და სპორტით. ამას ვინახავთ ბატონო ირაკლი რო იცოდეთ. ბევრჯერ გაგიმეორეთ, ამიტომ შენახავთ. სიამოვნებით, დაბეჭდებით მოვითხონოში. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე ვფიქრობ, ყველა კითხვას გაიცა პასუხი, თუ გაქვთ დარჩენილი რაიმე. შენ გაინტერესებდა ყველაზე მეტად ჩამკეტი, ხო? რას გულისხმობ? წარმატებებს გისურვებთ. მადლობა რომ იყავით დღის ბოლოს ჩვენთან ერთად. ძალიან რთული ვითარებაა თქვენთვისაც, თქვენი გუნდისთვისაც, ყველასთვის, მაგრამ იმედია ამ ყველაფერს ჩვენ ერთად დავწვით. თავარია, რომ დავემორჩილოთ წესებს და გავფრთხილდეთ ექიმებს და ექიმების ნერვებს. მადლობა, რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით.